დღეს შესრულდა ზუსტად 127 წელი თბილისში პირველი საზოგადოებრივი ტრანსპორტის ცხენის რკინიგზის ანუ კონკის ამოქმედებიდან. აქ წარმოადგენთ ძირითადად ფოტოები და არითხრობაც თუ როგორ ვითარდებოდა უძველესი პერიოდიდან ყვითელ ავტობუსებამდე ქალაქში ტრანსპორტი. ამ გამოფენით მართალია ტრანსპორტზე ძნება, მაგრამ შეიძლება შეიქმნა წარმოდგენა შენ ქალაქზე. როგორი იყო ის და რა იყო ამ ქალაქისთვის ძალიან დამახასიათებელი და ძალიან ნიშანდობლივი.